საღამო მშვიდობის არის Open Media-ის ეთერში ქართულენოვანი ამბების დრო და მე ანა ტანდარიანი გახლავართ. ნიკოლ ფაშინიანი კვლავ შვებულებაში გადის. მედია ამას დაანონსებულ ანტიეკლესიურ აქციას უკავშირებს. სომხეთის პრემიერ-მინისტრი ნიკოლ ფაშინიანი 28 ივლისიდან 15 აგვისტოს ჩათვლით კვლავ შვებულებაში გადის. აღსანიშნავია, რომ მან ბოლო შვებულებიდან დაბრუნების შემდეგ მხოლოდ 2 დღე იმუშავა. გავრცელებული ინფორმაციით პრემიერ-მინისტრის მოულოდნელი შვებულება შესაძლოა, რომ მის მიერ დაანონსებულ ანტიკათოლიკურ აქციას მონაწილეობას უკავშირდება. რამდენიმე დღის წინ ფაშინიანმა სოციალურ ქსელში მოქალაქეებს ეჩმიածინის მოედანზე სულიერ შეხვედრაზე შეკრებისაკენ მოუწოდა. ვინაიდან კანონმდებლობით პრემიერ-მინისტრს არ შეუძლია სამუშაო საათებში აქციებსა და მსვლელობებს უხელმძღვანელოს, ვარაუდობენ, რომ შვებულება სწორედ ამ მიზანს ემსახურება. მთიანი ყარაბაღის აღმოსავლეთ სასაზღვრო ზოლში გაჩენილი ხანძრების საფრთხეს უქმნის 100-მდე ისტორიულ-კულტურული ძეგლის არსებობას, მათ შორის ტიგრანაკერტის ნაკრძალსა და ამარასის სამონასტრო კომპლექსს. განგარს მთიანი ყარაბაღის კულტურის სამინისტრო. სოციალურ ქსელში გავრცელებული ინფორმაციის თანახმად ცეცხლმა დააზიანა ნორშენის ისტორიული თუთის ბაღები და მიაღწია ნახიჩევანისაკენ. განცხადებაში აღნიშნულია, რომ აზერბაიჯანი ვალდებულია ოკუპირებულ ტერიტორიაზე მიიღოს ზომები ხანძრის ჩასაგრობად და ზარალის აღსადგენად. ირანის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით სამხრეთ კავკასიაში საკომუნიკაციო გზების გახსნა არ უნდა მოხდეს რეგიონის გეოპოლიტიკური ლანდშაფტისა და საზღვრების ცვლილებების ხარჯზე. საგარეო უწყების სპიკერის ისმაილ ბაღაის თქმით, ნებისმიერი პროცესი რეგიონის ქვეყნების სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის პრინციპებს უნდა ეფუძნებოდეს. მან ასევე ხაზგასმით აღნიშნა, რომ თეირანი ეწინააღმდეგება რეგიონულ პროცესებში არარეგიონალური ძალების ჩართულობას, რადგან მისი შეფასებით ეს არ შეუწყობს ხელს რეგიონის უსაფრთხოებასა და განვითარებას. ირანის საგარეო უწყობა კმაყოფილით აღნიშნავს, რომ აზერბაიჯანთან დაკავშირებით გავრცელებული მსგავსი ცნობები არაერთმა აქტორმა უარყო. ირანის უზენაესი ლიდერის მრჩეველმა საერთაშორისო საკითხებში ალი აქბარ ველაიათმა ეგრეთ წოდებული ზანგიზორის დერეფნის პროექტი ირანისა და რუსეთის წინააღმდეგ მიმართულ ბლოკადის ღაფანგად შეაფასა და განაცხადა, რომ მის უკან შეერთებული შტატები, ნატო, სიონისტური რეჟიმი და პანთურქისტული წრეები დგანან. ველაიათის თქმით, ამ პროექტის რეალური მიზანი არარეგიონული ინტეგრაცია, არამედ ირანისა და რუსეთის სახმელეთო ბლოკადაა. მისივე განცხადებით, თეირანი ამ საფრთხეს არა მხოლოდ სიტყვით, არამედ საქმითაც პასუხობს. ველაიათმა აღნიშნა, რომ ირანმა საზღვრებთან სამხედრო ძალები გადაისროლა და წვრთნები ჩაატარა, რითაც თავისი წითელი ხაზი აჩვენა. პასიური პოლიტიკის ეპოქა დასრულდება. ახლა ირანი პრევენციისა და აქტიური ნაბიჯების სტრატეგიას მისხედავს, განაცხადა ირანის უზენაესი ლიდერის მრჩეველმა. ის თუ რომელ ქვეყანაში რა ფასი აქვს თავისუფალ სიტყვას და რამდენად არის ის დაცული, არც ისე ნათელია, ხოლო იმას თუ რა არის თავისუფალი სიტყვა მაგალითად აზერბაიჯანში, სწორედ ამას ეხება ჩვენი შემდეგი ვიდეო სიუჟეტი. ჩვენი კოლეგა დიანა კარაპეტიანი შეეღო თემის დეტალებს. 100 წლიანი ისტორიის მქონე აზერბაიჯანის სახელმწიფო დიდი ზარზეიმით აღნიშნავს გაზეთ ექინჩის დაარსების 150 წლის თავს და მას თავისუფალი პრესის საფუძვლად წარმოაჩენს. თუმცა ამ პათეტიკური დღესასწაულის მიღმა რეალობა სხვაგვარია. ბაქოში თავისუფალი სიტყვა კი არ აღნიშნება, არამედ ისჯება. სანამ ხელისუფლება ტაშს უკრავს პრესის თავისუფლების შესახებ, მაღალფარდოვან განცხადებებს ათობით ჟურნალისტი თავის დღესასწაულს ციხეში ატარებს. აბზას მედია. ეს სახელი აზერბაიჯანის ხელისუფლებისთვის წითელ ნაჭრად მისი თანამშრომლები ულვი ჰასანლი, სევინჯვა გიფკიზი, ელნარა გასიმოვა და ნარგის აბსალამოვა მხოლოდ იმისთვის, რომ კორუფცია და ხელისუფლების უკანონობა ამხილეს, დღეს პატიმრობაში არიან. 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთა აქვთ მისჭილი. ისინი თუმცა გაჩუმებას არ აპირებენ. პრესის დღისადმი მიძღვნილ სტატიაში პირდაპირ მიმართავენ ილჰამ ალიევს და უმკაცრესი კრიტიკით ამხელენ, თუ როგორ აქცევს ყარაბაღი აზერბაიჯანია ლოზუნგით მოქმედი რეჟიმი ოკუპირებულ არცახს მკვდარ ზონად. ყარაბაღი აზერბაიჯანიას მთქმელ ჩინოვნიკების ჯგუფებად ყოფთ. დიდ მიწის ნაკვეთებს თქვენს კომპანიებს აძლევთ. ყარაბაღელებს კი შენობებში ტენით. არც მოსავალი, არც პირუტყვი, არც სამსახური. ისინი ბრავოს ბაზარში დადიან და პროდუქტებს ითხოვენ. მეიდან TV-ს დაპატიმრებული მთავარი რედაქტორი კი აინურ ელგუნეში ქურდახანის საპატიმროდან წერს.
აზერბაიჯანი პრესის 150 წლის თავს 30-მდე ჟურნალისტის დაკავების ფონზე ემზადება. Ყველა მიცის, რომ ჩვენ აქ იმიტომ ვართ, რომ სიმართლეს ვწერთ. ძევლად ყავართ, რადგან ვაშუქებთ ხელისუფლების უკანონო და კორუმპირებულ ქმედებებს. ჩვენ წერდით იმ კორუფციაზე, რომლის გამოც ადამიანები შუადღისას დედაქალაქში ხიდების ქვეშ იხჩობიან. გზა აინგრევა, იძირება და რამდენიმე დღის შემდეგ მათი ცხედრები აღმოჩნდება. ჩვენ წერთ კორუფციასა და უკანონობაზე მათ მიერ შექმნილ მტკივნეულ სურათზე, რომ ჩვენი ქვეყანა გულსისხლძარღვთა დაავადებების მხრივ მსოფლიოში მეორე და ევროპაში პირველია. რატომ ვამბობ ყოველთვის პასუხისმგებლობა ილჰამ ალიევს ეკისრება? იმიტომ რომ საბოლოოდ ის იღებს პოლიტიკურ გადაწყვეტილებას. ხოლო საიტ Argument.az-ის მთავარი რედაქტორი შამშად აღაევი სააპელაციო სასამართლოში გამოვიდა სიტყვით პრესის მოჩვენებითი თავისუფლების დღისადმი. უეჭველია ეს ავტორიტარული სტრატეგიული მოკავშირეების ერთობლივი, შეთანხმებული პოლიტიკა იყო. ყოველ ჯერზე, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენი დაკავება პოლიტიკური დაკვეთაა, მთავრობის წარმომადგენლები და მათი კალმოსნები მედიაში ამას უარყოფენ და ამავდროულად ტელევიზიითა და უფლებამოსილი მედია საშუალებებით 1937 წლის ატმოსფეროში აწარმოებენ ჩვენს წინააღმდეგ კამპანიას და სასჯელს ითხოვენ. განა ეს პოლიტიკური დაკვეთა არ არის? თითქოს და სომხეთის სასარგებლოდ ჯაშუშობისთვის უმოწყალოდ 15 წლით თავისუფლების აღკვეთა მისჯილი მკვლევარი ჟურნალისტი ბეჰრუს სამედოვი კი თვითმკვლელობის მცდელობის შემდეგ დუმს, ხოლო მისი ადვოკატი ზიბეიდა სადიხოვა ამტკიცებს, რომ სასამართლომ არანაირი მტკიცებულება არ წარმოუდგინა. სამედოვი უბრალოდ მშვიდობის მოყვარე მეცნიერია, რომელიც ომს ეწინააღმდეგება. მან უბრალოდ საჯაროდ გამოთქვა აზრი ომის წინააღმდეგ. ამ ყველაფრის ფონზე აზერბაიჯანში პრესის თავისუფლებაზე საუბარი რბილად რომ თქვათ უზნეობაა. ბაქოს დიქტატურა დღეს ცდილობს თავისუფალი სიტყვის ისტორიული ღირებულება პრესა პოლიტიკურ ფარდად აქციოს, რათა დაფაროს ის ფაქტი, რომ ქვეყანაში ჟურნალისტებს არა მხოლოდ არ იცავენ, არამედ კრიმინალიზაციას უკეთებენ და აპატიმრებენ, ხოლო მშვიდობის მქადაგებლებს სომხების ჯაშუშის იარლიყს აკრავენ. პროუკრაინულმა ჰაკერებმა აეროფლოტის სერვერები გაანადგურეს. ათობით რეისი მათ შორის ერევნის გაუქმდა. პროუკრაინულმა ჰაკერულმა დაჯგუფებებმა Silent Crow და კიბერპარტიზანები BYM-მა რუსეთის უმსხვილეს სახელმწიფო ავიაკომპანია აეროფლოტზე მასშტაბურ კიბერშეტევაზე პასუხისმგებლობა აიღეს. შეტევის შედეგად ავიაკომპანია იძულებული გახდა გაუქმებინა რამდენიმე ათეული რეისი მათ შორის ერევნის მიმართულებით. ჰაკერების განცხადებით მათ მოახერხეს აეროფლოტის ათასობით სერვერის განადგურება და კომპანიის ხელმძღვანელობის პირად კომპიუტერებზე კონტროლის დამყარება. მათ მიყენებულ ზარას სტრატეგიული უწოდეს. სომხეთის კადეტ მოკრივეთა ნაკრებმა სერბეთში გამართულ ევროპის ჩემპიონატზე წარმატებით იასპარეზა. გუნდმა ჯამში 11 медали, 2 ოქროს, 4 ვერცხლი და 5 ბრინჯაო მოიპოვა და გუნდურ ჩათვლაში მესამე ადგილი დაიკავა. ოქროს მედლები 46 კილოგრამ წონით კატეგორიაში არტო ბაღრამიანმა და 54 კილოგრამ წონით კატეგორიაში მენუა ულიხანიანმა მოიპოვეს. აღსანიშნავია, რომ ბაღრამიანმა ფინალში აზერბაიჯანელ მეტოქეს ძალიან, ხოლო ულიხანიანმა მასპინძელ სერბ სპორტსმენს. და ბოლოს კვირადღეს სომხეთსა და დიასპორაში მცხოვრებმა სომხებმა ერთ-ერთი ყველაზე მხიარული დღესასწაული ვარდავარი აღნიშნეს. დედაქალაქ ერევანში ძნელი იყო მშრალი ტანსაცმლით ადამიანის შეხვედრა, ხოლო თუ ვინმე ჯერ კიდევ მშრალი იყო, წყლით შეიარაღებული ახალგაზრდები ჩქარობდნენ, მათთვისაც გადაესხათ წყალი. ეს იყო ყველაფერი, რისი გაზიარებაც გვინდოდა დღეს. გამოიწერეთ ჩვენი გვერდები სოციალურ მედიაში ყველა პლატფორმაზე და არ დაგავიწყდეთ გამოწერა ჩვენი ქართულენოვანი YouTube არხისა. მადლობა ყურადღებისთვის და გემშვიდობებით.